დიღმის წმინდა ნიკოლოზის მონასტრის ღვთისმსახური დიაკონი გიორგი ბერაძე. დაგულოცეთ, მამა. გილოცავთ პირველ რიგში, დღეს აღნიშნეთ უკვე, რომ ღირსის სვიმონ მესვეტის ხსენების დღეს აღნიშნავს ჩვენი ეკლესია და გილოცავთ. ეს გილოცავთ. დიდი მადლობა, სწორედ ამ უდიდეს წმინდანზე უნდა ვისაუბროთ დღეს და პირველ რიგში ჩვენს ტელემაყურებელს რომ გავაცნოთ, ვინც არ იცის, ვინც იცის, შევახსენოთ წმინდა სვიმონ მესვეტის ბიოგრაფია და შემდგომ მის ღვაწლზე უფრო დეტალურად. დიახ, ეს განსაკუთრებული მოსაგრეობის სახე, რომელსაც მესვეტეობა ქვია, ამ შემთხვევაში თვალნათლი ყველაზე ესეთი გამორჩეული წარმომადგენელი ამ მოსაგრეობისა არის ორი სვიმეონი, ორივე მესვეტე. ერთ-ერთი მათგანი, რომლის ხსენებას უფროსი სვიმეონ მესვეტე ეგრეთ წოდებული, რომლის ხსენებაც არის 21 სექტემბერში ახალი სტილით. ის იყო საერთოდ ფუძემდებელი მესვეტეობის ღვაწლისა, არანახული, რთული და ასე ვთქვათ, გაუგონარი მოსაგრეობის, ხოლო დღეს ვისი ხსენებაც არის წმინდა სვიმეონ მესვეტე, აგრეთვე უმცროსად წოდებული, რათა ეკლესიამ გაარჩიოს ეს ორი წმინდანი ერთმანეთისგან. მისი ხსენება აღესრულება ახალი სტილით 6 მაისს. როდესაც აი ჩვენ ამ ორ წმინდანზე ვსაუბრობთ, ხშირად ეკლესიის ისტორიაშიც ეს ორი წმინდანი ერთად მოიხსენიება ხოლმე და ფრესკაში, ფრესკებზეც, იკონოგრაფიაში ეს ორი წმინდანი ერთად გამოსახული, ვინაიდან მათი ღვაწლი ძალიან გავს ერთმანეთს და თუ კი ჩვენ აი ესე განსხვავების კუთხით გსურს დავინახოთ და არ აგვერიოს ხოლმე ერთმანეთში, გარდა იმისა, რომ კალენდრულად სხვადასხვა დღეს აღესრულება მათი ხსენება, ჩვენ შეგვიძლია მათი მოღვაწეობის პერიოდითაც განსაზღვროთ მათი ღვაწლი. პირველი უფროსი სვიმეონ მესვეტე, რომელმაც დააარსა ეს მოღვაწეობის მოსაგრეობის განსაკუთრებული სახე, მოღვაწეობს მე-5 საუკუნეში, ხოლო მე-6 საუკუნის მოღვაწე არის უკვე სვიმეონ მესვეტე უმცროსი, ზუსტად 1 საუკუნის შემდეგ ის მას კვლავ ახალ ხარისხში აყვავს ეს ღვაწლი. ამ ღვაწლზე რა თქმა უნდა უკვე მოგვიანებით ვისაუბრებთ, ხოლო დღეს ალბათ აი ამ საკითხს წინა სვიმეონ ასე ვთქვათ მესვეტის უმცროსის შესახებ ვისაუბრებთ. ორივე მათგანი იყო არქიმანდრიტის ხარისხში და სხვათაშორის აღსანიშნავია ის, რომ ორივეს დედას ერქვა მარიამ, მართა უკაცრავად, და ასე ვთქვათ ორივე მათგანი იყო ქალწულებრივ ღვაწლში გათხოვებამდე და შვილის გაჩენამდე. აი ესეთი მომენტია და თუ კი აი ჩვენ ახლა ჩაუღნავდებით წმინდა სვიმეონის ცხოვრებას, იგი ჩვენ აი ხშირად ვაკვირდებით, როგორც ძველი ასევე ახალი აღთქმის ისტორიაში, რომ ასეთი გამორჩეული მოღვაწეების ცხოვრება არ იწყება რაცა გარდატეხის ან სხვადასხვა ისეთ დიდ ასაკში, არამედ ის დედლის, დედის მუცლიდანვე არიან ხოლმე გამორჩეული ისინი. ამ შემთხვევაშიც მართა დედა წმინდა სვიმეონისა გამორჩეოდა განსაკუთრებული ღვაწლით და ქალწულებრივი ცხოვრებით. ჩვენ აი სიფთხილით შეგვიძლია დედა ღვთისმშობელსაც კი შევადაროთ მისი ქალწულებრივი ღვაწლი და ის ევედრებოდა მარად უფალს, რომ ქალწულად დარჩენილიყო, ჩვენ გვახსენება დედა ღვთისმშობლის იგივე ლოცვარვის ქალწული უნდა ყოფილიყო აღთქმა ეწოდებული და ამის მიუხედავად მისი ნების წინააღმდეგ მას ათხოვებენ იოანეზე, ვინმე იოანეზე, რომელიც იყო აქ ამზადებდა საკმეველს, სხვა შორის არ იყო უცხო ეკლესიის წიაღისგან, მაგრამ რა თქმა უნდა სულიერ ღვაწლში ახალსაც ვერ მივიდოდა წმინდა მართასთან, რომელიც ასევე წმინდათა არის, რა თქმა უნდა, შერაცხული. და ის პირველი სასუება, რომელსაც იგი გამოთქვავს იოანე ნათლისმცემლის მიმართ მის ისტორიას, თუ გადავხედავთ, სწორედ აქ იწყება ის მისი განსაკუთრებული შემწე არის წმინდა იოანე ნათლისმცემელი, წმინდა მართასი, და შემდგომში უკვე ხდება, რა თქმა უნდა, წმინდა სვიმეონისაც. და წმინდა იოანე ნათლისმცემლის ტაძარში ჩაიკეტება წმინდა მართა და რამოდენიმე დღის განმავლობაში სრემლებით ხურვალედ ევედრება მას, რომ აცილოს ეს ღვაწლი. თუმცა მას ეუწყება, რომ იგი უნდა გათხოვდეს, ვინაიდან მისი შვილი, რომელიც გაჩდება, რომელსაც უნდა დაერქვა სვიმეონი, იქნება განსაკუთრებული მოღვაწე და განსაკუთრებულად შეძენს ეკლესიას, სამწყსოს და განსაკუთრებული იქნება მისი მოსაგრეობა. და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, უკვე თანხდება ყველაფერზე, ღვთისნებას მიენდობა და ჩვენ უკვე არაერთგზის ვხედავთ ასევე იოანე ნათლისმცემლის და შემდგომში მაცხოვრის გამოცხადებასაც თავად უკვე წმინდა სვიმეონის ცხოვრებაში. როდესაც 6 წლის იყო წმინდა სვიმეონი, მას გარდაიცვლება მამა, რომელიც მოხდება ანტიოქიაში და ასევე გავითვალისწინოთ, როცა ორ წმინდა მამას შორის კიდე სხვაობა გვინდა დავინახოთ,
Antiochia არის დაბადების ადგილად 521 წელი. Უმცროსის შემთხვევაში, ხოლო უფროსის შემთხვევაში არის კაბადოკია, სოფელი სისანი. აი ესეც შეგვიძლია რომ რაღაცა ორიენტირად ვიქონიოთ. Და 521 წელს არის დაბადებული წინა სვიმეონ მესვეტე უმცროსი და უგზაზის არის 6 წლის. 527 წელი არის. მოხდება საშინელი მიწისძვრა, როგორც თქვით, მას გარდაიცვლება მამა და ფაქტიურად მან დაახლოებით წლინახევრით ადრე წინასწარ მეტყველა მისი უბლად დარჩენა და მისი განმარტოებით ცხოვრება. ის ასეთ რამეს იძახდა, ეს დაახლოებით 3-4 წლის ასაკში მყოფი. მყავს დედა, მყავს მამა, არ მყავს დედა, არ მყავს მამა. ასეთ რამეს იძახდა, როგორც აი ჩვენ პატარები დღეს იძახიან რაღაც გარკვეულ ფრაზებს აკვირდებულს, აი ესე იძახდა ამ ფრაზას და დიდი ხნის განმავლობაში და ეს წინასწარ მეტყველება იყო მისი. და როდესაც ეს მიწისძვრა მოხდება, მამა გარდაიცვლება, ის მივა უდაბნოში, ერთ-ერთ უდაბნოში, ტიბერიანის მონასტერში, ფაქტურად ესეთ მოსაგრეობის ადგილია ესეთი, და მას დაინახავს წინამძღვარი სახელად იოანე, რომელიც საკმაოდ დიდ ღვაწლში იმყოფებოდა და აქ უკვე ჩვენ ხედავთ, რომ ეს მესვეტეობის ღვაწლი და მოსაგრეობა, რომელიც ერთ საუკუნით ადრე დაამკვიდრა სვიმეონ უფროსმა, წმინდა სვიმეონ უფროსმა, აქ უკვე არის გარკვეულად უკვე სისტემატიზირებული და აქვს საკმაოდ სერიოზული ასეთ კლასიფიკაცია, გარკვეული საფეხურები უნდა გაიარო, გარკვეული სიმაღლის სვეტზე ახვიდე და ასე შემდეგ. და ზოგადად რა არის ახლა ეს მესვეტეობა, იწყებდნენ, ასეთი ტრადიცია არსებობდა, იწყებდნენ ცირეოდენი ზომის ქვით და შემდგომში უკვე ეს სვეტი მაღლდებოდა და ბოლოს უკვე სვეტის ბოლოში იყო ძალიან მცირე ზომის კელია, რომ ადამიანი სრულად ვერც გაიმართებოდა ამ კელიაში. და ჩვენ ვიცით სვიმეონ უფროსის ღვაწლიდან, რომ მთელი დიდი მარხვა ისე გაიარა, რომ მან საჭმელი სასმელი არ მიიღო, ასე ვის დღე დაღამე ლოცულობდა მუხლმოდრეკით და ასე შემდეგ, და ან ფეხზე იდგა უფროსთან და შემდეგ უკვე აი ეს საოცარი ასე ვთქვათ ღვაწლით იღწოდა. და წმინდა სვიმეონ უმცროსიც სწორედ ამ ღვაწლს იღებს თავის თავზე და უკვირთ მისი ასაკის გამო, რომ მას ამდენი რამის თვითონ შეუძლია. ის თუ გავიხსენებთ მისი წინამორბედის წინა სვიმეონ უფროსის ცხოვრებას, ხშირად იმდენად მკაცრად მარხულობს, იმდენად მკაცრად იღწვის, რომ წინამძღვარს ეშინია ძმები სიკვდილამდე არ მიიყვანოს. მინდა ჩვენ ვიცით საღვთო მოშურნეობა, როდესაც ღვაწლს ხედავ ჩვენს გვინა, რომ ვიღვაწოთ, და იმდენად დიდი იყო წინა სვიმეონის ღვაწლი, შვიდი, რვა წლის ასაკში, რომ სხვა ბერები, როდესაც იმეორებდნენ, ძლივს, ასე ვთქვათ, ურჩებოდნენ ხოლმე სიკვდილს. ამ ღვაწლის განმეორებისას ჩვენ აქვე ვხედავთ იმასაც, რომ როდესაც ჩვენ ამ ღვაწლს ვიღებთ ჩვენ თავზე, თუ ჩვენ და მის არ არის ზეგარდამო მოსული, ჩვენ არ უნდა ავიღოთ ჩვენ თავზე და ამაში უნდა ვილოცოთ და შევთხოვოთ უფალ სწორედ ღვთის ნების გაცხადება, რომ ჩვენ იმაზე მეტი სიმძიმე არ ვიტვირთოთ, ვიდრე ჩვენ და მე არის განსაზღვრული. და აი გავაგრძელოთ თხრობა. წმინდა სვიმეონი უკვე 11 წლის ასაკში ის ღვაწლს მთელი ანტიოქია იცნობს. მასთან ჩამოვლენ ანტიოქიის და სელევკის ეპისკოპოსები მისი ღვაწლის სანახავად და სამყაროს დაინახავენ მას. დიაკონად დაასხამენ ხელს და მას აიყვანენ, ესე იგი 40 სვეტიან, 40 საფეხურიან სვეტზე და ის ერთ-ერთი არის წარმატებული დათქმია, რომ მან თავის მოძღვარსაც კი გაუსწრო ღვაწლში და ის უკვე ახთენს სასწაულებსაც. ისი მისი ღვაწლია ესე, რომ სხვათაშორის აი უფროსისგან განსხვავებით, აი ოდნავ განსხვავებული ღვაწლია, აი ჩვენ აქაც ვხედავთ, რომ სისავსე არის ამ ორ წმინდა შორის და აი გარკვეული კონკრეტული მომენტები, რაც უფროსის შემთხვევაში გვაქვს, აი ოდნავ სხვანაირად წარმოჩენილია უმცროსთან. მაგალითად, როგორ ლოცულობდა წმინდა სვიმეონ მესვეტე უმცროსი, ის როდესაც გათენდებოდა მზის ამოსვლიდან დაწყებული, ის ლოცულობს მეცხრე ჟამამდე, ანუ მეცხრე ჟამი არის ის, როდესაც რამოდენიმე საათი არის მზის ჩასვლამდე დარჩენილი, ის ლოცულობს, საკვებს არიღებს, რა თქმა უნდა. ამის შემდეგ მზის ჩასვლამდე რამოდენიმე საათია დარჩენილი, ის სწავლობს, კითხულობს და ასევე წერს და ჩვენ ვიცით, რომ მას არაერთი სამოცხრო, ასე ვთქვათ, ეპისტოლე აქვს დაწერილი მონაზვნური ცხოვრების შესახებ, ბერული ღვაწლის, ასკეტიზმის შესახებ. და შემდგომში უკვე, როდესაც ზე ჩადის, ის ასევე აგრძელებს ლოცვას და აი გარეჯრაჟამდე რამოდენიმე საათი ალბათ შეიძლება, რომ აი ოდნავ საკვები მიიღოს და ესე ძალიან იშვიათად ხდებოდა, შეიძლება ოდნავ ცოტა ხანი დაიძინოს და შემდეგ უკვე თავიდან გრძელდება ეს ღვაწლი და ესე წლების განმავლობაში. და
უჩვენ ვიცით რომ ასე ვთქვათ 57 წლის განმავლობაში უფროსმა იყაცა ამ სვეტზე უმცროსი იყვის 68 წლის განმავლობაში და უკვე 596 წელს აღესრულება წმინდა სვიმეონი მისი ასე ვთქვათ 8 წელი ასევე დაუფასებელი ეკლესიის წინაშე და ის განეკუთვნება სწორედ იმ დას საეკლესიო წიაღში ბერ მონაზვნომის დას რომელიც განსაკუთრებული ასკეტიზმით გამოირჩევიან და განსაკუთრებული ვთქვათ 8 წლით მიახლებიან უფალს. დიახ. მამა გიორგი აი რაცა კითხულობთ ვთქვათ, რაცა ვისმენთ იგივე ამ შემთხვევაში აი ამ ადამიანების და კონკრეტულად ვთქვათ სვიმეონ მესვეტის უმცროსის შესახებ აი ამ ცხოვრების წესის შესახებ ცოტა ესე რაღაც ძალიან შორეულად გვეჩვენება და წარმოუდგენელია თქვენ ახსენეთ კიდევაც რომ აი მისი თანამედროვეებიც კი იმდენად რთული იყო რომ კი ცდილობდნენ უნდათ მიებაძათ მისთვის მაგრამ ანუ ჩვენ ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიაში მხოლოდ ორი გვახსოვს ხო თუ არ ვწდები ესე დიახ ორი არის აი ესეთი ღვაწლის კონკრეტული ესე ღვაწლის მხოლოდ წმინდანები თუმცა აი ჩვენი თავი რომ შევადაროთ ჩვენ სხვადასხვა დროში მაგრამ ყველა დროში არსებულ ღმერთს ვეთაყვანებით ხო წარსული წმინდანებიც და ჩვენი დღევანდელი ჩვენც თანამედროვე ადამიანები თუმცა ჩვენ არათუ რაღაცა საათობით დგომა ხშირად დაუჯდომელის წაკითხვაც კი გვიჭირს არა და ზოგადად საერთოდ გვეზარება ხშირ შემთხვევაში ლოცვა ყველაფრისთვის გამომახავთ ხოლმე დროს გარდა აი ამ ყველაზე მნიშვნელოვანისთვისა და მისთვის და აი რისი სწავლა შეიძლება ვთქვათ რისი აღება შეიძლება მათი ცხოვრებიდან რომ აი არ იყოს ძალიან შორეული მათი ღვაწლი და ცხოვრება და მხოლოდ მოსაყოლად არ იყოს და ვთქვათ აი კალენდრულად გასახსენებლად მათი ცხოვრება რისი სწავლა შეგვიძლია ჩვენ მათგან რამდენად ისმის ასე ვთქვათ მათი ვიბრაცია თანამედროვე სამყაროში დიახ აი გიორგი ძალიან სწორი მომენტი არის ახლა ჩვენთვის საინტერესოა რომ დღეს 21 საუკუნეში რამდენად გავატარებთ ასე ვთქვათ ამ ყველაფერს დღევანდელობაში და ჩვენ ეპოქაში რა თქმა უნდა რაც დრო გადის და რაც წლები გადის თუ ჩვენ კითხულობთ ასკეტურ ლიტერატურას და ხშირად ამბობენ ხოლმე რომ ასკეტური ლიტერატურა მის მიუხედავად მაგალითად წმინდა იოანე სინელის კიბე იმის მიუხედავად რომ ის მარტივი წასაკითხია თქვათ და მისი გაგება ბევრ შეუულია ასევე თქვათ იგივე ლავსა იკონი ლიმონარი ასევე სხვა თქვათ წმინდა აბადოროთეს ნაშრომები ხო აი რაც ჩვენ ერთი ვიცით ზოგად ცხოვრებულთა მონასტერი ერთი ვიცით მოსაგრეობა ცალკე და ასევე ვიცით აი უაღმატებულის ხარისხში ასკეზა ხო აი უკვე თქვით შიმშილობა თქვათ 40 წლის განმავლობაში საკვების მიღებულობა ასე შემდეგ და შემდეგ ეს არის უკვე უკაცრეს ღვაწლი და რაც დრო გადის და ხშირად ერთდებიან ხოლმე ახალბედებისთვის აი სულიერი საზრდოს მიცემას როგორც ოქროპირისეულად რო თქვათ როგორცაც ძეს ანუ ძეს იღებს ბავშვი მას ვერ მიცემთ ხორცს და ეს საზრდელი შეიძლება საზიანოს და ამიტომ აი ამ ასე ვთქვათ ნაშრომების და ცხოვრების გაცნობა ახალბედისთვის არის ცოტა უკვე საზიანოა ვერიაზრებს ამ ღვაწლის მნიშვნელობას იმიტომ რომ თანამედროვე რა თქმა უნდა სეკულარული ადამიანისთვის უფრო რაციონალური ვთქვათ ანუ გონებრივი მსჯელობით რა საჭიროა ესეთი ღვაწლი როცა შენ მაინც შეიძლება ცხოვრდე შენ მაინც შეიძლება მიახლო უფალს ერთი ყველაფერს ერთი ყველაფერს ერთი სიყვარულია შენ თუ დღეს ვერ ილოცე არაუშავს ღმერთს მოყარხარ კი მაინც გაპატრონებს ხშირად იმას შეიძლება ჯობდე ასე ჯობდე კი აი ეს სწორედ აი ესეთი რაღაცა პოსტმოდერნისტული სეკულარული აზროვნება არის და აი ამას რომ გავიმჯოთ რაც დრო გადის აი მითხრამენ რომ უფრო რთული ხდება ამ ძველი მამების ფაზლის ხო რეალურად დააზრებთ უფრო შორდებით მათ გონებრივად აი ჩვენ გვახსოვს როდესაც ადამი ცოდვით ეცემა და როდესაც უფალი მას უხმობს რომ ადამ სათხარ ხო ის ჩვეულად კი აღარ მიგებს აქავარ უფალო ჩვენ აბრაამთან ხო აქავარ უფალო მზატყოფნა ის მას ემალება იმალება და მას აღარ ესმის და როდესაც ეტყვის რომ ეს სათხარი და შიშველი ვიყავდა ანუ დიალოგი აღარ არის უფალსა და ადამიან შორის და ჩვენს რაც უფრო ვითარდება კაცობრიობა თუ ჩვენ არ მივდევთ უფლის გზას და თუ ჩვენ განაშორებით ამ გზას ჩვენს შორდებით აზრობრივადაც და ვეღარ გესმის უკვე ის ღვაწლი და აი ჩვენ აღარც გჯერა აღარც გჯერა კი აი ანუ ისე გჯერა რომ ჩვენ კი ვეთანხმებით მაგრამ გულის ხმაში ნუ ეხა ეს დღეს ხო შეუძლებელია აი უკვე ეს სიტყვაც კი არის უკვე არასწორი იმიტომ რომ
შეუძლებელი არაფერი ჩვენ წმინდა გაბრიელ საუსის მაგალითზე შეიძლება ვიღოთ ის დღეს იყო ფაქტიურად მეოცე საუკუნის ბოლოს იყო ხო ჩვენი თანამედროვე უდიდესი წმინდანი და იგი უნდა ჩვენ შეგვიძლია თქვა უკვე დღევანდელობაზე შეიძლება გამოჩნდეს ეს ადამიანი და აი რა არის ყველაფრის ბრალი ალბათ აი აქედან თუ დაიწყებთ უფრო მიხვდებით გამოსავალსაც ჩვენ ვიცით რომ ხა ძალიან სოციოლოგიაში ვარ გადაუჭეთ მე ამის ცოდნე არ ვარ ხა და არაფერი მაგრამ აი თვითონ სოციოლოგიის მკვლევარებიც აი მაგალითად პიტერ ბერგერის თემ მკვლევარი აღნიშნავენ რომ აი ეს სეკულარული საზოგადოება სამწუხარო სეკულარული საზოგადოება დღევანდელი საზოგადოება ანუ ვიტყვით იმას რომ საზოგადოება რომელიც უარყოფს ეკლესიის ასე ვთქვათ ჩართულობას მთლიანად ადამიანის ცხოვრებაში და მას რაღაც გარკვეულ ადგილს უჩენს ცხოვრობ ეკლესიაში. აი ესეთი აზროვნება უკვე გვაშორებს ასკეზასაც, იმიტომ რომ აი დღეს უკვე ჩვენ როგორ ვართ, ხო? აი მოვალეობების მოხდის საუკუნეა ეს ფაქტიურად, ხო? დღევანდელი საუკუნე, ანუ ჩვენ იმას კი არ ვფიქრობთ, რომ აი მაგალითად აი რაც შეიძლება მეტი ხანი ვიყოთ ტაძარში, რაც შეიძლება მეტი ხანი მივიახლოთ საიდუმლოს, რაც შეიძლება უფრო დიდხანს უსვნოთ გალობას, წარმოვიდგინოთ გალობა. არა, ჩვენ სიუფრას შევასრულოთ ვიაროთ წირვალოცვაზე, აი დამოკიდეთაზავო, აი ჩარჩოში და რაღაცა ამას თუ შეასრულებ, ამას მივიღებ და აი ამის ფაგლებში. მაგოფილდებით, აი თვით კმაყოფილების ის არის კი, რომ აი დღეს ახლა მე ერთი კანონი წავიკითხებ საამუნები და კმაყოფილებას გძნობ. არა და ერთ კანონს უწაგითხო, მაშინ კი არ მეგზნო კმაყოფილება. აი რომ დაამთავრო და კიდევ ლოცვაგინდა, აი მაშინ უნდა იგზნო კმაყოფილება. აი ეს გვაკლია, ჩვენ მოშურნეობა გვაკლია და ეს დუღარება სარწმუნოებისა გვაკლია. რატომ გვაკლია? იმიტომ რომ ისევ და ისევ სეკულარული აზროვნება, რომელიც თავისთავად შეიძლება ცუდი არ არის, ასე ვთქვათ, როგორც ნარკვეული ვთქვათ რაღაცა საზოგადოებრივი სოციალური მოვლენა, მაგრამ როგორც მსოფლმხედველობა ესეთი აზროვნება, რომ ეკლესია არის ეკლესიაში მხოლოდ და ქრისტიანი ხარ მხოლოდ ეკლესიაში და გარე სამყაროში უკვე როგორც გარე სამყარო გთხოვს და თანამედროვეობა გთხოვს, ისე უნდა მოიქცე. აი ეს უკვე წინააღმდეგება, ასე ვთქვათ, ბევრ ამას და რამაზე ძალიან ვარ ჩავღნებოთ, უფრო ეკლესიის ისტორიის მაგალითზე შეგვიძლია ჩვენ ეს ყველაფერი სულ განსაზღვრულოთ. თვით სვიმონ მესვეტის დროსაც არსებობდნენ ცრუ მოსაგრეები, ცრუ მოღვაწეები, ვინც ხიბში ჩავარდა, სწორედ ოდესაც სვიმონ მესვეტებს საუბრობთ, ორივე შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ მათ შესამოწმებლად მოდიან მაღალი იერარქები, ასე ვთქვათ, რომ შეამოწმონ ისინი ხო არ არიან გადაცდომილი გზას. ანუ მაშინაც არსებობდა ეს გარკვეული ჩარჩოები, ოღონდ კარგი გაგები ჩარჩოები, რომელიც განსაზღვრავდა მართლა იყო თუ არა ღვაწლში, თუ იყო ხიბში და იყო თქვათ არასწორ გზაზე. აი მაშინაც არსებობდა, დღესაც შეიძლება ეს იყოს. ამიტომაც ჩვენი მოვალეობა რო ჩვენ ასე სიზარმაცეში არ ჩავარდეთ, როგორც თქვენ თქვით, არ ქონდეს რაღაცა ეს აი მოვალეობის მოხდის მიზნით ეს ყველაფერი, ჩვენ საზრისი უნდა გავიგოთ ყველაფრისა და ყველაფრის დედააზრი მნიშვნელობა გავიაზროთ, რატომ ვაკეთებთ და რა არის ჩვენი მიზანი და როცა ჩვენი მიზანი იქნება ქრისტე და როცა ჩვენი მიზანი იქნება ღმერთი, მაშინ ეს ყველაფერი შესაძლებელი იქნება და აი ალბათ აი იმას დავამთავრებდი წმინდა სვიმეონ მესვეტე უმცროსის პერიფრაზით, რომელიც მან მასხური სიტყვები გაიმეორა, მან თქვა რომ აი პატარა სიტყვა არის ძველ ქართულად არის სხვა შორის მოცემული და უნდა ითქვას რომ ის ეკლესიო ტრადიციის მიხედვით წმინდა იოანე ზედაზნელის მასწავლებელი იყო, სწორედ მისი ლოცვით წამოვიდნენ ასურელი მამები საქართველოს 13 ასურელი მამა და მის ეს სიტყვაში არის აი ბოლოს რა გითხრა თუ ეუბნება თავის მოწაფეებს ერთმანეთი გიყვარდეთ და ამით ცნობერო ჩემი ხართ. ანუ მაცხოვრის სიტყვებს იმეორებს ის, როგორც მაცხოვარმა გითხრაო გიყვარდეთ, იყვარებოდეთ ურთიერთარს და ამით გიცნობერო ჩემი ხართ. აი ეს არის სწორედ ამხელა ღვაწლი, ამხელა სიმკაცრე და ავლენს მაინც კაცმოყვარებას და სიყვარულს. სწორედ ეს არის საღვთო სიყვარული და კაცმოყვარება, რომ ჩვენ არ მოვიკო საკუთარ თავს არაფერი ვაპატიოთ, მაგრამ ერთმანეთ შევუნდოთ და სიყვარული ქონდეს. გასაგები. და აღარჩება ბევრი დრო, მამაო საინტერესოა, აი თუ ხვდებით თანამედროვე სამყაროში რომელიმე მართლმადიდებლურ ეკლესიაში აი მსგავსი ღვაწლის მქონე ადამიანებს არსებობას, ან შეიძლება ეს დაფარული იყოს, ანუ რატომ სამამ შეკითხოს თქვენ თქვით რომ ნებისმიერ დროს შეიძლება ხო ადამიანმა უდიდესი ღვაწლი აიღოს, იმიტომ რომ შეუძლებელი არაფერი არ არის ხო ადამიანისთვის. დიახ, ნამდვილად ესე არის. ეს როგორ არის ხა ზოგადად ჩვენ საერთოდ უნდა გავემიჯნოთ აი ორ ასე ვთქვათ ურთიერთ გამოვრიცხავ ფრთას. ერთი არის ის რაღაც ფსევდო პროგრესული ფრთა, რომელიც ამბობს რომ რაღაც ნახევრად ნეოპროტესტანტული აზროვნება რო ეს ასწაული და ეს არაფერ საჭირო არ არის, ჩვენ თავარი არ რაღაცა მოსიყვარულე ღმერთები ფიქროთ, ხოლო მეორე ფრთა არის სასწაულის ძიება, ანუ ნაცსავი ბოროტი და მეგრულ შეძიებს სასწაულს. აი ამ ორ შორის შუალედი არის სწორედ ასე თქვენ ბზანებთ.
ანუ ეს არის ის გზა, როდესაც მოსაგრე შეიძლება ნებისმიერ დროს გამოჩნდეს და ჩვენ მზად უნდა ვიყოთ არა იმისთვის, რომ საწუხარო დღევანდელ დღეს გამეფებულ პრაქტიკა არის ეს სტილო, ეძიებენ, დადიან რაღაცა ემოწაფებიან, ხა რა თქმა უნდა არ დაუსახელებ არავის და არაფერს, არამარტო საქართველოში ხდება ეს, რუსეთშიც საკმაოდ ის გავრცელებულია, ჩვენ ესე კი არ უნდა ვეძებოთ წმინდანები ამ გზით. წმინდანი მოსაგრე ის იმდენად გამოჩდება და იმდენად თვალნათლივ იქნება მისი სიწმინდე, რომ ის სიწმინდეში ერთ ადამიანსაც კი არ შეეპარება ეჭვი. აი ეს არის გასაზრდელი და ეს ღვაწლი კი, როგორც თქვენ თქვით, ჩვენ არ შეიძლება, ეს ფაქტობრივად კრხელობაც კი არის, შეგვიძლია ვთქვათ, რომ 21 საუკუნე რაკია, დღეს არ იქნება ასკეტი, დღეს არ იქნება მოსაგრე და მე გამიგია, მსმენია რამოდენიმე ათონის დიახ, აი უშუალოდ მესვეტე ესეთი არ გამიგია, მაგრამ ათონის თავზეც სხვადასხვა მონასტერში ვატოპედის მონასტერში არიან მოღვაწეები, ვინც აი კაცად მარხულობენ, თქვათ აი ჯაჭვით, ასე თქვათ დახონძულები, აი სამ ძიმეთ ცხოვრობენ, მათ ჯაჭვით ძინავ მიწაზე ძინარები ის არიან, ვიცი, ანუ არიან ეს მოღვაწე, მაგრამ ეს ადამიანები თქვენ წამიგეთ უფრო მეტად ვიდრე უწინ ფარავენ ამ ყველაფერს და იმიტომ რომ დღეს უკვე მასმედია არის და ადრე თუ მთელი სოფელი მიდიოდა ამერთი ადამიანს სანახავად, დღეს მთელი სოფელი მიდიოდა, იმიტომ რომ მასობრივი საშუალებები ამის საშუალებას სამწუხაროდ დაფარულია უფრო შედარებით ვიდრე ადრე. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გივაცავთ კიდევ ერთხელ და შევასრულოთ ტელემოყურებელს. ღირსი სვიმეონ მესვეტის უმცროსის შესახებ საუბრობდა დიდი ღმის დამავიწყდა. ნიკოლოზის მონასტრის მღვდელმსახური დიაკონი გიორგი ბერეძე.